კულტურის მინისტრმა თეატრ ლუკიანმა ფოთის ვალერიან გუნიას ახლობის პროფესიული სახელმწიფო თეატრის და სახალი სამხატვრო ხელმძღვანელი წარუდგინა. რეჟისორ საბა ასლამაზაშვილს სპექტაკლები აქვს დადგმული ილიაუნის, მოზარდ მაყურებელთა თავისუფალ თეატრებში, ასევე რამდენიმე რეგიონულ სახელმწიფო თეატრში. Არის დამოუკიდებელი თეატრალური კომპანია ხვლიკის დამფუძნებელი და არაერთი პრემიის ლაურეატი. 2023 წელს დაინიშნა სიღნაღის თეატრალური ფესტივალის სამხატვრო ხელმძღვანელად. მე მოხარული ვარ, რომ სწორედ ამ თაობის რეჟისორი ხელმძღვანელებს ფოთის ძალიან დიდი ტრადიციების მქონე თეატრს, ვისაუბრეთ იმაზე თუ როგორი ცვლილებები უნდა განხორციელდეს თეატრის ბიუჯეტში იმისათვის, რომ ამ რეგიონის თეატრმაც იგრძნოს გარკვეული შვება, იგულისხმება ხელფასების ზრდა და ეს ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ საქართველოს მთავრობის განუხრელი მხარდაჭერის შედეგად და ასევე ვიმსჯელეთ სამომავლო შემოქმედებით საქმიანობაზე და აღუთქვით თეატრის მხარდაჭერა სადადგმო ხარჯის დაფინანსებით თუ საგასტროლო ხარჯების დაფინანსების გზით. ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა პირველ რიგში ჩემთვის და ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი ჩემი შემოქმედებითი ცხოვრების. მე ვფიქრობ, რომ ფოთის თეატრში და მის შემოქმედებით დასში არის ძალიან დიდი რესურსი შემოქმედებითი იმისთვის, რომ ამ თეატრმა ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი სპექტაკლები, პროექტები განახორციელოს. რაც გეგმებია დასახული ისეთი, რომ რაზეც ყოველთვის მოწადინებული ვიყავით ფოთის თეატრი, რომ ვაკეთოთ ის საქმე, რასაც ვაკეთებდით ყოველთვის, ვიდგეთ სცენაზე და ვიმუშაოთ. რაც შეეხება თეატრის მშენებლობას, ეს ყველაზე დიდი პრობლემაა ალბათ ჩვენი, უკვე ძალიან დიდი ხანია და როგორც მინისტრთან შეხვედრისგან გაირკვა ეს ყველაფერი და ახლობით 2 წელიწადში ყველა ეს პრობლემა მოგვარდება.